რა არის აკეთებს. დავლიფტავი მანქანით, დაბოლი რო აქვს პოლი. რო არ იხოხიალოს, ყველაფერზეა წამსვლელი. ეგ არის, ხო ხოხვით უნდა წამოხვიდე. ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, ოთხჯერ. წავიდა ბიჭო. სად ავიდე ეხლა მაინც? ვაი, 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 არ ჩამასრიალოს. არ გაჩერდე! წაუყევით მაღლა. აი ეს უკვე ღრმა კალია და ობაგე რა აკეთებს. დავლიფტავი მანქანით, დაბოლი რო აქვს პოლი. რო არ იხოხიალოს, ყველაფერზეა წამსვლელი. კაი, აიღე აქეთ ეხლა. ვაიმე, ეს ჩავვარდი კალიაში. გავარტყი პოლი. აი, იქ რას იზომს ეხლა? ეგრე როდემდე ვაუყვები ბიჭო? აი მას აცდი მაშინ მიდი. მოკლედ მოსამზადებელია. დასალიფტია და საბუროებია დასამატებელი. წადი აბა უკან. ამოხვიდი. ვერა ჯერება. უკან, უკან. უკან წადი და ისევ ეგრე ცადე. ხო, არ. აი ხა აბა აიღე. არა. ეს ადგილას ბლოკები რა. მე ლაწალუწი გექნება. ალი დასაცილოს გაგმომიხი. კი, ჩემი მიწება. აუ, წყალი არ ხო. აი ჩავაბით. მე გაბარებ თუ ჩემი მიკრობ. შეიძლება რავი, გასაცილში შეიძლება. ალი მე მგონი ჩვენთან არის. აი ხა ცადეს რომ აქეთ ამოვიდეს კედელზე და შუაში მოიქციოს კვალი. ო აი ეგრე. კაი ხო გამოყევი თუ ვერ მოდის. ო კაია. არა, შეიკავებს თავს. კაი. ესე უნდა ვსდიო, თორე თუ ჩავჯექი, მერე გადმოსასვლელი ხვდები ხოლმე და მე რო ხედავს რომ მივდივარ, ეგეც მომყვება. უ რა კაი ბუნება არის. წინ დაგვხვდა კიდე ერთი დიდი გუბე. ოღონდ აქვს შემოსავლელი და ეხა აირჩევენ ვინ გაივლის, ვინ შემოulis. აი ესე არის ის გუბე. მანუჩარ ბარე მიდი, ყველგან გახვედი და მიდი. მე მგონი მანუჩარი 35-ებით წამოვა და დანარჩენები ალბათ შემოვლიან. აი ხო ვთქვი, მანუჩარი აქეთ შემოივლის. გამოვა აქედან და მე ისე დავდგები რომ არ გავიწუწო. აბა ჰა. მე მგონი გამოივლის, რა რას იტყვით? ყველგან გაიარა და ცოტა გაიჭედა, მაგრამ უკუსლით წავიდა და მერე გამოვაკალინა. კაი იყო. ყოჩაღ. მალკე შემოუვლი, აქ არ ჩაიძირება ტყუილა. ჩვენ მე მგონი დღის შუქზე აქედან გასვლა არ გვიწერია. აბა, თუ მაინც. აი ჩანს იქ ბურთი როგორ დევს. ბურთი ჩანს რო დევს. შენ სავარაუდოდ უკვე ძირიც გიდევს და იმიტომ ძვრა აღარა გაქვს. იცი რა არის ცუდი, აი პატარა ის გაიკეთე რაკოვინებივით და იმიტომ უკან ვეღარ აკავხარ. გადაუშვდი ერთი კაცი. ეგ შველის ხორმე. ეხა ნახე. აბა მიდი ეხა. საჭე იცი რა ქენი, იქეთ აიღე რომ უკვე უკუსვლაზე გვერდი ამუშავო, იქეთ, მეორე მხარეს. არა? აუ, არ შველის რა. კაი, ჩავაბათ. რული აიღე ბოლომდე. აი იქ დადო მუცელი. ეხლა რას გონით რომ გამოიტანოთ? კარგად ურტყავს მუცელს. თქვენ რაღაც ერთად ისე დადიხართ, რომ ზავი გაქვთ დადებული და ერთობლივი გეგმებით მოძრაობენ. ჩამოარტყით ხელი, რომ ნახე როგორ დადიათ ერთად. წავიდნენ ეხა ბიჭები ახალი იდეის განსახორციელებლად. იმ გუბეში არ გამოდიან. აი ესე უნდა წამოვიდეთო. აქო ამოვიდეთო და აი იქიდან შეუერთდეთ იმ კოლსო და წავლენ მერე ეგრე. რაღაც არა მგონი. იმ კვალში ხო მაინც მოუწევთ ჩასვლა. აი აა მოდიან ესე, ლაწალუწით. აი ესე დაიწყეს შემოვლა. აი ესე მოდიან ეხლა. იქ რაღაცას გამოედოწეღენ, კი გაჩერდა და აქ სად გადადის არ ვიცი. იქიდან რომ გადამატარა ზედ. ბლოკი ჩაურთე ეხლა და გადახვიდე. აბა საჩვენებელი ბლოკის კაი? ბლოკს ცავ? არაო. შვება. ბიჭო. მარგეს არ რა ხდება რომელს გადაგიღოთ? რა ერთობლივად მოძრაობენ. მოიცა ბიჭო, კარი, კარნიზი და კაზე ყველაფერი. აღარ დააზარდი ნუ ახლა, გადი, გადი იმით. აზრი აღარ აქვს დაზარდი. სადღაც ადის. ეხლა ჩემსკენ აიგე ნელ-ნელა. და ჩადი კალიაში დღლუმც გააკეთე. დავაი, კარგი. აი ეს ხი არის გლახად. მოდი, მოდი, კაია. 100, 100, 100. ჩაპორე. ავიდა ლაწალუწ. დიდი არ გამორთო, რომ არ დაგასწირი. მაშინ ჩართე რაც არ გაქვს რამე. მოდი, კაია. გადაუღო. გაასწორე, გაასწორე, გაასწორე. არა ნუ, მაგრამ მათე მაგეთ ვეღარ წახვალ. უნდა გაასწორო, აქ მეგრე ვეღარ გახვალ. მეტო ტაპორი და გადაგიტევი. ტაპორი სადა გაქვს და გადაიტევი. კაია, კაია, გამოყევი. კაია, აი ეგრე წავიდა მარგეც. აი ესე გაასწორე ეხა და აი იმ ზედა მკვალს გაყევი. სანამ ჩამოგაგდებს. ვერა? აუ აქ ჯაფარა ესეა. მარგე იქ არის. დამელოდე. ო, კაია, გადმოიტანე. წავედი ხა წირა ხდება. მარგე რაღაცა. წამოვიდა? შენ რას ჩვები ბალღო? ეს ჩამოსწრია და თორე იმენა რა კარგად გამოვიყვანეთ. სად აი ეს ზემოდან? ხო, აი ესე იგი. ვრცელი რო იყო გადააქციო, თორე იმედან გამოვიდოდა კარგად. წამოდი ახლა გაზი უნდა გაუტარო. წადი უკან. უკან, უკან. უკან გადი ცოტა. არა, რაღაც არ მიდი. ამას ბევრად უჭირს ვიდრე შენ რა. უკან დადი, უკან დადი. აქეთ მხარეს დააძალე რომ აიწიოს მაღლა ცოტა. ოფ. ეგ არის, ხო ხოხვით უნდა წამოხვიდე. ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, ოთხჯერ. წავიდა ბიჭო. ოპა, ეგ არის. წავიდა. ხო. ჯაფარა კი გამოვა ეხა. დაწალუწით. მიდი! მიაწე, მიაწე! დაადგი გაზი, დაადგი! სადავიდე ეხლა მაინც. ვაი, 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 არ ჩამასრიალო. არ გაჩერდე! კაია. წავედით. კაი, თავგადასავლები დაგვხვდა ამ ბოლოშიც. კი გამოიარეს ყველა, რა გინდა აი. მაინც გამაცეცხლებინე. გააცეცხლეთ, ხო? ვაი, აქ რა ფოთლებია. კაი, წამო წინ ეხლა. მე მგონი კიდე ბევრია ესეთები. რა ხდება მარგე? მეოთხე და გაზი, მეტი არაფერი არ ვიცი. ბოლომდე ოღონდ. პოლში რა ხარუხი? პოლში ბიჭო, სხვათა შორის აქედან რომ მიდიხარ რა ხარუხი აღარ იგრძნობა. ხო. უფრო რბილად გადადის. მძრი არის მიდიხარ მერე მიცურავ და. ო, ახლა წინ იარე ეგრე. სიალეთ კიდე გელოდება, აგე რო უყურებ. სხვა რა გზაა? უკან დასახელება. წამო ეხლა მეოთხე და სრიალი. აირბაგს რა გახსნით? იქ რო წყალია გუბია, აქ შემოსავლელი არისო ვითომ და აქ არ არის შემოსავლელი, ეს არის სად არ უნდა თქვენ უნდა გეყიდათ ციყვილი ჩასასვლელია ის. ეს არის ალბათ უფრო ის გზა, რაც გავლადია. წამო ეხლა მარგეს გადავუღოთ წინიდან, როგორ დაამუღამა ვრანგლერით სიარული. წეღან რომ ამბობდი, ეს იყო ვრანგლერის ტაქტიკა. უნდა აიტანო მაღლა სიჩქარეში და მაღალი ბრუნებით წამოხვიდე. აჰა, მარგე ცოტა უხრურად გადმოვიდა აქა. არ ჩავიდა. Toyota. წამო წინ რაღაცა გზის ალტერნატივებია და ვნახოთ რა ხდება. ორი გზა მიდის პირდაპირ და მარცხნივ და ის ხო არა კაი ვარიანტიო და ამას იმიტომ ერდება რომ აქ კაი წყლიადი გუბია და იქ მშრალი აღმართი ჩანს. ნეტა რას მიფიქრებენ რა ვიცი. დაბლა ჯობიაო, წავედი მე სამუშაოს მეტი რა მაქვს. მაჭამეთ მაინც. აბა, წეღან რო ვჭამე უკვე მშია. შემართება არის. წავიდეთ თორე და ეხლა გავცდი მე ამ გუბეს რო გადამასხავენ წყალს. აი აქ არ უნდა დაუდგე ამ დროს თორე. კი არავინ დაგინდობს. არავინ. მოდიან. შახტომა. მარგემ იცი დაზვერა ეხლა აქ რა ხდება, მეგონება მაინც იგივე გზა უნდა გაიაროს. მაგრამ ეხლა უფრო დარწმუნებით. დილის. დღეს რაღაცა ძრავის ხმები მესმის შორიდან და შეიძლება მაინდუროები მოდიან დიდი ალბათობით. რაღაცა. ო, კარგად აძვრა. აბა ეხლა თუ აიტანს უკანა მხარეს. ოი, ოი, ოი. ვერ აიტანა? აი ჯაფარმა გადრიფტა. აა, მან მე მგონი პატარა ღელესავით ჩამოდის? აა, ძალიან კალია და ის არის კალია და დიდი ისა ჩანს, გუბესავით, სერიოზული ჩანს. აგერ მარტინგან ეს შემოვთი გზა იყო, აგერ ვეცანდი მათქანე. ეს არის სასიხარულო ამბების მაცნობებელი დღე. ტყეში ვერ შემო ვაი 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 ვაი. აი ეს არის ის რაციაში რომ მაცნობეს სასიხარულო ამბავი. აი დიდი ხეები ტრია. არა ესე ნინა უნდა და არ არის მეტი. აი ეს ის ადგილია ხო ბევრი გზები რო ერთდებოდა. მერე შენ რას იტყვი თორე რო ერთდება ხედავთ. აქედან ხო არა აქვს შემოსავლელი? აი აქ არის ნასიარულები აი. აქ ასვლა არ გინდა? აქა? აგერ ამოდი აქედან და გადადი აქედან, ვინ გიშლის? იქიდან გადადი. გახვალ ნელა ნელა გადი. აბა გამიშვი. მე შენ შეოშლე თქვენ მოუარეთ. წეღან ეგრე არ არის. აი ეს ტოტი აიგე რა, კარებში რომ ამოყრა. რომელი აბა? აი ეს რო არის. მოიცადე, მოიცა, მე უფრო ეგეთი ტოტი ვიცი, რაც უფრო ამოგკრავს სხვაგან, ქვემოდან. მაგ ტოტს ვიცი რომ მე ერთხელ ამოკრული აქვს. ეს აი უბედურება. მარგე. მარგე. არ უნდა გადაიღო მაქედან. შენ გზას ეძებ და აქ ხალხი მუშაობს. მე ისეთ გზას მოძებნი, რომ გამოვიქცე რო რამე. ა? შემოვლითი რა თუნდა ბიჭო, როცა გზებით დადის ხალხი. ბიჭო, ბიჭო. გაიარა. აა, გაიარა და ეხა თქვენ იკითხებთ. აჰა! ხო გაიარა? ვერ გაივლის, ვერ გაივლის, ვერ გაიარა. გამონახოთ ეხა ესენი რას იზავენ, შემოვლიან თუ პირდაპირ გაივლიან. ამდენი წერები დაფრინავ. აქ რბილია სხვათა შორის და მარტივად გახაზე. მარგემ გაატარებს ჯაფარას თუ მარგე შემოივლის მე მგონი საერთოდ. მონახოთ აქ. ტოტი აიქრია გლახაცა და მოიცა, მოიცა, გაჩე, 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 გაჩე. სადა მანდეთ? მარგე ტყუილა მიდიხარ მანდეთ შენ. ოჰოჰო! აი! გაცეცხლა. რავი, აქ ძალიან ბევრი ფიქსები ყრია, აი. მარგე ხო ვლიდა და ყველამ რო გამოიარა უხერხულია ხალხი რა იტყვის და მეც გამოვილია. აბა ჩემამდე თუ მოვა. ღლეც. ჩემი ჩასაბმელია ეხა ეს. ჩავაღწიო. რა გინდა რა? რაღაცეები ცურავენ. წაგიღო წინ. აბა რა უნდა? აკო უნდა ჩამოვიდეს ეხა და მიშველოს. რა გინდაო, სად ეკვეთებოდი? აა, ზემოდან თუა კაია. იქა ვარ, გაჭედილები ძმაო, რა ვიცი. ვერც წინ მივდივართ, ვერც უკან. ღრმა ყოფილა, აი. არა და შემოვლითი ვნახე, წავსულიყავი იქიდან რა მინდოდა. არა, ყველამ გაიარა მეთქი და უხერხულია მეთქი. მე იქიდან ხო არ წავალ თქო. მიდი და გამოუშვებ თუ დააკლდა. ცოტას და წამოიღებს რა. აუ, წინ სულ ესეთ სახოხიალო აქვს ამას. აუ, წინ რა ხდება? მაგარი ბრძოლა მიდის, აქეთ ჩვენ ესე ვართ. მე ხო აქ ასეთ დღეში ვარ, ჩემ თავს ვაჯალავებ და იქით რა ხდება საერთოდ? ჯაფა რა ამოყირავებულია, ის ვრანგლერიც გაჭედილია, არ ვიცი ხალხო, რაღაც უბედურებაში ვართ, გვიშველეთ რამე. მაგარი ამბები გვაქვს. გვაღამდება, მალგე უკანა ბოლო ესეა. ხო არ ჯობია უფრო. აქ ესეა. წინა ეს ამბებია. ჩვენ დღევანდელი ფალავანიც კი ვერ მიდის. არ მიდის. გააფიქსე მე მოკლედ აქამდე რო ამოვწევ. ვერა, კაი ამბები მეგობრებო, ეს მალგე აქ ესე ჯახირობს. ჯაფარა შუაშია და ელოდება არც წინ არის, არც უკან. ეს მანქანა გაჭედილია, წინ გამოვწევთ, წავა, გაიჭედება, გამოვწევთ, წავა, გაიჭედება. დაგვაღამდა შენ. აი. კაი, ესე იგი, გავამზადოთ ჭალამბარი ამ ვრანგლერზე. უკან ეს დონხალია. სანამდეც მივა, მივიდეს, მერე გადავაბათ და გავიყვანოთ ნელ-ნელა. კაი. აბა, წავიდა, სადამდეც მივა, უნდა მივიდეს. პატარა გუბეა, ო ბიჭო, აქ არ დავიძირე, იცი? აკო. სად მომიყვანე ეს? აქ სამხიდიანმა ვეღარ შეიძლება ვეღარ გაიაროს. ტოკის გათრევა არ შველის, ვერ მიდის. ბუქსიო კონტიალობს. კონტიალე. აუ, აქ რა მცირე არა. აბა. ბოლო მონაკვეთების თავისით გავლა სტუდიაში. აჰა, ბოლოში გაიარა უკვე. აი ესე წინასწარ ამზადებს აკო. დღეს უკვე მე რამდენ 1000, არ ვიცი. ანუ ამდენი ჯალამბარის ჩვენება არც ერთ გასვლაში არ მქონია აბსოლუტურად. ხანდახან არც ჯალო არ მქონდა ხოლმე, მაგრამ მაინც. ეხლა დაიხვევს, რომ წინასწარ იმას ვქნათ. კაი, ეყოფა მე მგონი აკო. ეხლა უნდა გაიაროს გიორგი მაქსიმალურ რას გონი, სანამდეც მივა, მეც ეგრე უნდა ვქნა. აბა. აკო მორბის რამერი მოსდევს. მე გავრდივარ ბიჭო. გაიარა მე მგონი იცი? ხო არ გადაო. ბიჭო! ო! მანუჩარ დადე გასაყიდად მანქანა. გაჯობა აგე მოვიდა აქ ვიდეოზე გვაქვს გადაღებული და. გავიდა თავისით ეს რა ქნია. მე მგონი ხო აღარ ყიდის რა. ეგ არის! აი ბოლოს სტუპენკა! აი ბოლო ძალიან ოდნავ აკლდება. მანდედან გიო, ეგრე. ერთიც! შენით უნდა გახვიდე ეხა არ ვიცი მე. კაი, კაი. აუ, რა ცოტა აკლდება თითქმის გავიდა. ერთი ისაა რა, ასახტომი და მაგაზე ვერ ხდება. რა ვიცი ძმაო რა. ბრავო! მე რა ვქნა ეხა მე? მიმათრევს აკო უკვე მე რამდენ ერთს წინ გუბე გვაქვს გასავლელი, რომელიც გაიარეს ჯაფარამ და მეორე ვრანგლერმა. მოვღოვღავთ, ორი მანქანა ავიყვანეთ, დაგვრჩა მარგე. დაგვაღამდა ოღონდ. ცა, თოკი მოეშვა. წამოვა ნელ-ნელა რა, მერე იქ აი ამ გუბეში გაშლილად დავიჭერ თოკს და სადამდეც მივა მივიდეს და მერე მივაბავთ და დავამატებინებთ. ცოტა იმ აღმართს ავიყვანთ უცბად რა. წავალთ წინ, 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 მთავარია კიდე რამდენჯერ მოგვიწევს ესე. გადაბმა ნომერ 375677 835. ეხა გამოაქვს ბოლომდე აკოს ჯალამბარი, რომ რა ვიცი ადამდე ჩავალ, ალბათ ვერსად ვერ ჩავალ, იმიტომ რომ ჩასასვლელშივე გაჭედილი ვარ და მერე მივებმებით იქით. აი ჯაფარას მანქანა სადაც დგას, იქ უნდა მივიდეთ. რამენაირად. აგ იქ ბირჯაობენ ბიჭები, მიღუმრებენ, უღურებენ სეირსა. ჯაფარა აქეთ. წაატანინა ჯაფარამ. აი ესე ნელ-ნელა მოღოღავს მარგე. რაო მარგე, დაიღალე ხო ხიალით? დაიღალე ხო ხიალით? ამას სუბარჯობია რა, რა ვიცი. რა, ხო იჯდებოდი სახლში? რა ვიცი, რა, პრადოქი არ მარგე ვერ დავატანე. ბოლო მონაკვეთი იყო აი ეს იმ აღმართის. ცოტას და ჩვენც ავიტანთ თავს და რო უნდა გავიდეთ. ამოდივარ ამ ბოლო აღმართზე და ეხა ნახე წინ რა ხედი ხდება და რას ვყურებთ. იქ ფარებს ხედავთ ანთებულ მაშუქებს. აქ ნახეთ რა. ვაი ვაი. ჰა? მამჩარს წყალი შესდიოდა მანქანაში და დროზე ვიპოვეთ რამე მაღლა ჩასაბმელი რომ გამოვიდეს. ოი. ესე იგი, ვინაიდან იქით კი ნახეთ რამხელა გუბეა, აკომ გადაიღო ესეთი შემოსავლელი მოვიგონეთ მე და გიორგი. გაჭირვებული ხალხის გაჭირვებული გზები ასე გამოიყურება. კაია, მიდი, მიდი. გასული ხარ. მიდი, მიდი. აკო, მანდ გადაუღებ ხო ჩამოსვლას? კაი. ესენი კიდე ერთად დადიან. აქ როცა ალტერნატიული გზებია საპოვნელი, სად ჩამოხვიდე უნდა? აი აქ. მალადეს. მაშინ წადი მეორე მხარეს საჭე და გადი უკან და ჩამოცხვირით. ხო, მაგრამ ნუ ღრმა იქნება, მაგრამ რა უფრო იმას არ ჯობია? კაი, მომისმინე, ჯალო გავამზადო ბარემ. კაი, ჩამო. მაგრამ მოსახსნელი არის. სწორად უნდა ჩამოხვიდე, გვერდულად ვერ ჩამოხვალ და მერე შემოუყევი, ხო? ჩამო სწორად, კი. ჩამო. ჩამო. საჭე იქეთ ცოტა, იქეთ, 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 იქეთ საჭე, იქეთ. მარცხნივ, მარცხნივ აირე. იქეთ საჭე, იქეთ. ო, ეგ არის ეხა, რაც გინდა ისქენი. დავა ეხა უნდა შემოხვიდე ძაღლს. ცხვირს რო ჩამოყოფ, მერე უნდა მისცე გაზი, ცხვირით. შემოდი ცხვირით, ხო, მიდი. აი სარკმელი ჩასაბმელი. ჩაჩა. ხალხო, ეს ყველაფერი ხდება ბოლო 700 მეტრია დარჩენილი ისეთ გზაზე, სადაც ყოველთვის დავდივართ ხოლმე ნებისმიერი ტიპის მანქანით ლომის. ძალიან დავიღალეთ. საშინელება ხდება. წავედი ახლა მეც იგივე გზაზე, რაზეც გიორგი. რა არის კიდე გაჭედილი ხარ? ანუ და სადაც მოვალ, თქვენ ვანგლერები? ხო. აი ვანგლერები მე სხვა ვიცი. ის რანერს კიდე შენ რანგლერს ჩამოყალიბდით. ხო, მოკლედ, როგორც აი კიდე ჩამაბი ბარემ მაინც ჭუჭყიანი გაქენი. ჭუჭყიანი ხელი რა მაქვს სუფთა? რა მაქვს სუფთა, მოიცა? ჩაბმა 5435 814. წინ კიდე 415300 გვაქვს დარჩენილი. ეგეთი პირი ჩანს და თან ბნელდება. დამხსენითო, გავხსნი ახლა. კაი, ესე იგი შემოუვალეთ აი ამ გუბეს. აქ დაბლა რაც არის, ხო ხედავთ. და აი ესე უნდა ჩავიდეთ და გავიდეთ აი იქ უკვე. მოიცა? უკან. გადაუარე ამას. თორემ რა ხარ დაბმული. კაი. აი ესე გაისწორებს, ეხლა აი ესე ჩამოვა. აი ამ გუბეს, როგორც რანერმა მაგარი, მაგრამ მე წავიდე წინ. გავცდი ამ რაღაცეებს რა. აჰა. ჩამო, კარგი ხარ. დავაი. კაია. ბედნიერია, წავედი. აქ დაუჯექი მანქანაში, მაგრამ აქ ეხა ვაუ, აქ ვაიმე ჩემი კაი. აუ ეს ნონ-სტოპი აღარ არის. მე აქ ჩამოსწერი აღარა ვარ. აი წინა სიგნალი პი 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 პი. აი მაგარი კალი ამოხტები. მიდი მიდი არ ვაჩერებთ. უკაცრავად. პი პი. ვარგე, ეს რა ხმა იყო? რა? ეს ბუკ ხო რატო ქელი? რაღაცას დავჯექით. უკან წადი ეხა. აი იცი რატო? რატო? აა. გამაჩერეს ძმაო რა. რატო წადი? ო რა ხდება მანქანა? ჩემი დღეცო იმე. მესამე და უნდა მესამე კი არა, რა ვთქვა. ოპა, მაგიტო გაჩერდა? რატო? აი, იმიტომ რომ ვერ მიდიოდა. ო რა ბოლია. ყველაფერი ბიზი გვაქვს? კი, ალბათ. მაგარი ყოფილა ეს რანგლერი. შეძლებია. ო. გიორგი არის ზოგი დაბლა? ეს მე როგორც ჯუშაა და არ მე აბა რა ვთქვი? მაგრად ურთხავ ოზი. იცოდე ეს აქედან ეს აქედან. ვედებით, ჩვენც პატარაზე ვედებით, ბევრზე არა. მე მგონი მოვედით. რატო არის? რა არის? აი, რა მაგარი გადასასვლელი გაქვს ნახე. სადა ვარ? ყველაფერმა სუნი გაუშვა. ეს ვანგლერები ყოფილა ძმაო, სტოპი ვლანგლერი ყოფილა მანქანა ძმაო, ისეთ ტრეკზე წამოვიყვანეთ რა, ვანგრევთ, ვანშთევთ. ერთი კაი ისაა რომ მოსაბმელი ბევრი ტოტია და ხე. ეს გავთიშო როგორმე. აჰა. აკო ჩააბაო, სიქცინ არ ვიცი კაი. კიდე დაღრმავებები ყოფილა იქ. დედა მოუწყდით ხალხო, არ ვიცი. აკო ჩააბაოს ეხა სადმე და ისევ ეგ ჯობია. დავედით. აკო ხელი დამანახე, ხელი. ე ღმერთო გვიშველეთ. აღარც რაცია გვაქვს, აღარც ჯალამბარი, აღარც ჯანდაბა და დოზანა. გამოუშვა? არ უნდა გაშვ, არ ვიცი რა ხდება, რა გვჭირს, უბედურება გვჭირს. ხალხო, აი რა გითხრათ, ეს ხდება რა. აი სტოკი ვრანგლერი, მომზადებული რანერი, აი ეს რას გავს მანქანა? ხედავთ ხო? აი იქ წინიდან კარგად დაგანახოთ, კარგად. ამას ხედავთ რას გავს? რავი, დედა აქ ნატირები. დავღეჭეთ მანქანა, რაცია დავკარგეთ. აკოც კი რაღაცამ დავკარგეთ, აგე მოვიდა ეხა აკო. აკო, ქელეხს გადავუხდი რა. ა? ქელეხს გადამუხდით ხო? რაღაც არ ვიცი სად არის რაცია. ეს ჯალო რაღაცა უყოთ. სად არის და ყონმა შეჭამა თუ სალომემ თუ გოსტიბემ. უკვე სად არისო ეს? შო აღარა არ იცი. კაი, არა უშავს მაგას. აი, მაგრამ ჩვენ მივდივართ ვაგრძელებ? წავედით ხო, პროსტო ჯალო გვაქვს ასაკეთი. თუ მივდივართ რაღაც. არა, აქ მივდივართ. ხე ფელჩატკები სადა გაქვს ეხლა აღარ დაისვა რომ. ხო, ესა ასაკეცია თქო ჯალო. წამოვედით მანუჩა. ფელჩატკები ხო უარესად დამსხდეს. მე რა უყურ? მაშ შევკეცავ მაშინ რა. დავიდე. რაღაც კი. ამით იმას ვიზა. მიდი, მიდი და ცუდი შევკეცავ პირდაპირ. ა? შევკეცავ პირდაპირ. არა, აქ მომინათე? ხო. მამალის არ იყოს, მე კი არ ვიტყვი, მაგრამ რა ხო ცოტა ხა. ხო. რავი, იმედია წინ კაი ხდება რამე. არ ვიცი. რა ვეღარ გავედით რა, მოწყვეტა გახდა. ეხა ის გზა არ არის ბიჭო, მთელი მანგლისის ის სოფლები ზედა. ხო. ნამდვილად ეხა იქ რა, იქ არაფერი არაა სოფლები. ბეკარის თავზე ვართ. 100 მეტრია დარჩენილი, ბიჭო, ზედ იმ სოფელთან ვართ, პატარა ნამტვიანთან. და ალბათ იქ მორჩება ეს ტანჯვა. ტყიდან რო გავალთ, ყველაფერი სრულდება მთავარია გავიდეთ. აი ესე ახვევს აკო, იქით ბიჭები ცალკე ამოწყდნენ. მაგრამ რა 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 ჩემი ბრალია, რთული გვინდაო და. აი იქ უცდება, აი ეს. რო? რა ხდება? ვაიმე. წავედით. ეს მეორე ფილჩატკაც არ რაღაც კაი კალიაა და მე ვიცი მე რა. ხელთა აუ კი, იმაში მაქვს ბაგაჟნიკში. კაი. არ დაჯდები? ხო, გამოიწიე წინ ცოტა. კაი. აქ სველია. წავედით და წავედით, მოკლედ უნდა მივადგათ, სხვა გზა არა გვაქვს. სველი გვაწყობს უფრო მოტხრით. ვიცი რატომ იქ არ აქ რა გავა, ბიჭო. არა შანსი არა. მე ვეღარ მოვდივარ. აი ჩავაბო რა. გადავედით ღამის უგზოობაზე, მომაბა აკომ და წავალთ ეხა, უნდა იქნება რამენაირად აქეთ ავატანინო თავი იქით. აბა გადავ, ეხა ვეღარ გამომივა გადაღება და ყველაფერი. კაი, წავედ მივხვდეთ საქმეს. აკო 200 მეტრიღა დაგვრჩა. ცოტა აღმართაი რომ მორჩეს ეგეთ ადგილამდე. მოვდივართ უკვე 75 საათია ალბათ. ზემოთ, ზემოთ. ზემოთ, ზემოთ გავუყევით იქ. წამო ისე, ამე გავსხი მას. უკვე ნათელში ვართ. ანუ დაგვრჩა 260 მეტრი ცივილიზაციამდე და ყველაფრამდე. არ რა უბრალოდ არც ტელეფონია, არც იჭერს. საერთოდ არაფერი არ იჭერს, აი როგორ შემოვიდა ეგ. დამშვიდება რა იყო, იცი? დამშვიდება ვიპასუხე ცოცხლები არიან. წავედით ხალხო, აუ ყველა აუ რა მოგვანა თეც. წავედით. წავიდა ბოლო 260 მეტრის გავლა. მე არ ჩავალ ძმაო იქ, მე გამოვალ ასე. გავიდა რა გინდა აუ ვსო. წავიდა ჯაფარად. გაზი, გაზი! აუ ეს გარანთებები ბიჭო რა მაგარია, ნახე იმ დღეში. მაგას გეუბნეობდი დღეში. ნახე რა მაგარია. ეხლა ჩვენ დავბერდით. მაგარი იყო. მაგარი იყო დავსვი ეხლა დროზე. აღარ მინდა არაფერი. ეხლა ფარები რო ქრება მანქანაზე. ე მაგარია ძმა. წამო დაჯექი ეხლა დაჯე. მე დედას არ არა კაცო გვერდულად წავალ რა. ხო მაგრა გამოიყურება მანქანა. მოვედით. მოვედით. ეს რა იყო? არ ვიცი. ეს არაფერი არ მინდა. არ იყო საჩვენო კალიბრი ჯერჯერობით. აქ ისე სულ ეგრე გვემართება ხოლმე. მაშინაც კი ის იყო, მაგრამ ის იყო. რა შევთ, არ ჩერდებით ახლა. მოვდივართ, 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 იმ კალეებს და აღმართებს გამოსცით და ეს დაღმართში დაგვხვდა ეს და ეხლა მოძებნოთ შემოსავლელი, აი ესე უნდა გქონდეს. აბა აქედან თუ ჩავალთ. კი, კი, მოდით. აქ არის. აი ეს შემოვაროთ ეხლა. წავიდე უკან ვნახო. აი ეს შესასვლელია. აიღე, აიღე.. ესე. ეხა აუ აი ეს გზა იყო ხოლმე, სულ ყოველთვის ცუდი აქ რო ავდივართ ხოლმე, ავდივართ აი ამ გზით. დაგვიჭირს რამდენი გავხედეთ, ყოველთვის და რთული იყო და ეხა რო ჩამოდიოდით შეგვეშალა გზა და აი ამ გზით ჩამოვედით. კიდე კაი მანდაც არ გავიჭედეთ ეხა. ძალიან დავიღალეთ უკვე. ფრთხილად, ფრთხილად. ო, კაია. კარგად. მოგვიწია, თან აქ რო გამოვაღწიეთ ეგ ერთი, ეს ხე რო დაგვხვდა და ამას შემოსავლელი რო აქვს, ეგეც მეორე კარგი და რავი, ამის მერე იმედი აღარ დაგვხვდება სიუჟეტი სახლში გვინდა. აი ეს ღამის ნათება გარშემო ძალიან ლამაზია ღამე და ძალიან პრაქტიკული. ხედავ ყველაფერს, ისე კიდე სულ ღრანია. კუნეთი სიბნელე. აი ესე ჩამოვა. აი, აღარ გავუჭირდება. წავედი მე წინ. მშრალია აქ ცოტა და ასავლელები არის კიდე კაი და არ ჩავარდებით. გამოჩნდა შუქები, გამოჩნდა ხალხო, შუქები გამოჩნდა. ამას უნდა გადავიდეთ და მერე არა. მიდი, ხო ეს გზა ხო გახსოვს. თუ აქაც აჩვენებს აუ იმე არ ჩავთვალ. მაგრამ წადი საიდანაც ის იქიდან ჩადი. და ეხა იქ რო მიდივართ. გავედით ხალხო, გავედით მე მგონი. ავდივართ და ცევლები დაგვეხატა ოსმანმა. ცევლები დაგვეხატა. იყენებს ეხლა დაღმართზე რა და რო გავსწორდება მეც დავიწყე სათქავება. მე ვეთხები ბაკი მეკლდა რო წამოვედი რა. აი ეს არის ისა რო ქია. ასე მე ჩამაქვს ბაკი. ერთი კუბიკი აკლია თავისი. გარეგანათებები რო გამოჩნდა, უკვე იმას ნიშნავს, რომ სად ვართ? სამშვიდობოს. ჩავალთ ეხლა მანგლისში და მორჩება ჩვენი დღევანდელი ძალიან დიდი დღე. რამდენი საათია გამოგვიწყდა ბიჭო? 9-ზე დავიძირით და ეხლა არის 22:24. არ შემიძლია სახლში მივიდე. აი დიდი ხანი გავგაწეყა. ძალიან დიდი ხანი მივიდეთ. აი წავედით. საბოლოო შტრიხები. ვასუფთავთ მანქანებს. აქეთა მხრიდან ესეთია. აქეთა მხრიდან ესეთია. ნახე რა ისეთი ბუნება ასე არის.